ქართველი ემიგრანტები საგარეო საქმეთა მინისტრს ღია წერილით მიმართავენ საერთაშორისო არასამთავრობო კოალიციური ორგანიზაცია ემიგრანტები დემოკრატიული საქართველოსთვის მოგმართავთ ემიგრანტების იმ დიდი ნაწილის სახელით, რომლებმაც ჩვენთან გამოხატეს თავიანთი აღშფოთება საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ, ბოლო დროს შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით. იმის ნაცვლად, რომ გაუქმებულიყო შესწორება, თქვენს მიერ გაკეთებულმა მეორე შესწორებამ, რომელმაც თითქმის არაფერი შეცვალა, რეალურად კიდევ უფრო მეტი გაუგებრობა გამოიწვია დიპლომატიური მისიებისა და ემიგრანტების ურთიერთობებში ნათქვამია განცხადებაში. ქართველი ემიგრანტები მოითხოვენ გაუქმდეს ვაშაძის 2012 წლის 11 ივლისისა და 24 ივლისის ბრძანებები. საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველები ითხოვენ, რომ კაფიო ინსტრუქციები მიეცეთ დიპლომატიურ მისიებში საკონსულო სამსახურებს, რათა დაუბრკოლებლად და ზედმეტი ფორმალობების გარეშე დააყენონ საკონსულო აღრიცხვაზე საქართველოს მოქალაქეები. ემიგრანტების საჭიროების შემთხვევაში დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნასაც მოითხოვენ. განცხადებაში ასევე საუბარია ონლაინ რეგისტრაციის გამარტივებაზეც და გრიგოლ ვაშაძეს ამისთვის იუსტიციის სამინისტროსთან შუამდგომლობას თხოვენ.